ჩვენი ქვეყნის მომავალი უსაფრთხოებით. ეროვნული თავდაცვის აკადემია აბიტურიენტთა ახალი ნაკადის მისაღებად ემზადება. 24 წლამდე აბიტურიენტები, რომლებიც დარეგისტრირდებიან ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის და წარმატებით გაევლიან შემოწმებას, აკადემიაში ჩაირიცხებიან და იუნკერის წოდებით დაასრულებენ. თუ რა პერსპექტივა აქვს იუნკერობას და როგორი განათლება მიიღება თავდაცვის აკადემიაში, ამას უკვე დეტალურად გვეტყვის გადაცემის სტუმარი მარიამ ღამბაშიძე, ეროვნული თავდაცვის აკადემიის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის ხელმძღვანელი. მოგესალმებით. გამარჯობა, მშვიდობები. კი ბატონო, დავიწყოთ თვითონ აკადემიის მისიით, აი რაში მდგომარეობს უნიკალურობა ამ ყველაფერს? 24 გადაცილებული ვარ დიდი ხანია, ასე რომ მხოლოდ შორიდან დავინტერესდები ამ ყველაფერით. მოგეხსენებათ, რომ ეროვნული თავდაცვის აკადემია არის ერთადერთი უმაღლესი სამხედრო საგანმანათლებლო დაწესებულება საქართველოში. უნიკალურობას პრინციპში ესეც განაპირობებს, რომ სხვა უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება არ არის ამ მიმართულებით. გარდა ამისა, აკადემიის მისიას წარმოადგენს, რომ იგი უზრუნველყოფს საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სისტემას კვალიფიციური ოფიცრების დაკომპლექტებით. და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ, რაც გამოსაკვეთია უნიკალურობის თვალსაზრისით, არის ის, რომ ბაკალავრის აკადემიური ხარისხის მოპოვების შემდგომ იუნკერი იღებს ლეიტენანტის წოდებას. ანუ ფაქტობრივად 4 წლის განმავლობაში არამხოლოდ ბაკალავრის აკადემიური ხარისხის ფლობელი ხდება, არამედ ლეიტენანტის წოდებასაც ფლობს და დამთანხმებით ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ოფიცრის წოდება, აღარ მოხდეს რამდენი ნიშანი, ადრე ვიცოდი ეგენი, მაგრამ უნდა გავიხსენო. ეს 4 წელი საკმარისია, რომ აი იუნკერს უწოდოთ ლეიტენანტი. კი, იმიტომ რომ კომბინირებული არის ეს პროგრამა, არამხოლოდ აკადემიური საგნების სწავლება ხდება, არამედ ასევე ინტეგრირებული არის სამხედრო კომპონენტი. პირველი 3 წლის განმავლობაში არის სხვადასხვა კრედიტების რაოდენობით ინტეგრირებული, მეოთხე წელი სრულად ერთმობა სამხედრო მომზადებას, ისე რომ ძალიან მიზანმიმართული, ასე ვთქვათ. სამაგისტრო პროგრამაზეც რო გითხრათ მაშინ, კი ბატონო, საბაკალავროსაც კიდევ ერთხელ ხაზს გავსვამ, სულ 4 საბაკალავრო პროგრამა არის აკადემიაში. ეს არის მექანიკის ინჟინერია, თავდაცვა და უსაფრთხოება, ინფორმატიკა და მენეჯმენტი. ყველა პროგრამა, რა თქმა უნდა, აგებული არის საერთაშორისო და ადგილობრივი ბაზების ასე ვთქვათ ანალიზის საფუძველზე, ითვალისწინებს დარგის უახლეს ტენდენციებს. რაც შეეხება სამაგისტრო საფეხურის საგანმანათლებლო პროგრამებს, სულ არის 3 საგანმანათლებლო პროგრამა: თავდაცვის ანალიზი, უსაფრთხოების კვლევები და სახელმწიფო რესურსების მართვა. განსაკუთრებით ხაზს გაუსვამს სახელმწიფო რესურსების მართვის პროგრამას, ეს არის ახალი პროგრამა და შექმნილი არის ამერიკის ეიზენჰაუერის სკოლის ანალოგის საფუძველზე. ეს არის პროგრამა, რომელიც კურსდამთავრებულ ასევთქვათ ამზადებს როგორც სტრატეგს, რომ მშვიდობიანობისა და ომიანობის დროს შეეძლოს სახელმწიფო რესურსების მართვა და მით უმეტეს დღევანდელ რეალობაში განსაკუთრებით ძალიან დამნაშავის საჭიროება, კი ბატონო, და არა მარტო საქართველოს ყველა, ხო? და საინტერესოა თუ სპეციფიკა, ხო, ეს არ არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, სასწავლებელი, ეს ბევრ რაღაცა დამატებით ფიზიკურ აქტივობასაც მოითხოვს. ამოდი ესეც რომ ვუთხრათ მაყურებელს, ხო, დაუშვათ, აი, ვისაც სურვილი აქვს ამ ყველაფრისთვის, რისთვის უნდა იყოს ეს? რა დატვირთვა მოუწევთ, ხო? კი ბატონო, თავდაპირველად, როდესაც აპლიკანტი, აბიტურიენტი მობრძანდება ჩვენთან საბაკალავრო საფეხურზე, ისინი გადიან პირველ რიგში ფიზიკურ ნორმატივებში ტესტირებას, ასევე ფსიქოლოგიურ შემოწმებას და სამედიცინო შემოწმებას. წარმატებით დასრულების შემდგომ, აი ამ შემოწმების შერჩევის, ისინი წარმატებით თუ ჩააბარებენ ეროვნულ გამოცდებს, უკვე ირიცხებიან ეროვნულ თავდაცვის აკადემიაში და შემდგომ იწყება უკვე მთელი ეს მიზანმიმართული, ასე ვთქვათ, აქტივობები ფიზიკური თუ ინტელექტუალური დატვირთვის თვალსაზრისით. მე მესმის, რომ ახლა რასაც ვიკითხავის, არ არის პირველ ხარისხოვანი, მაგრამ აი, როდესაც დაიწყო საუბარი იმაზე, რომ ბელორუსი შეიძლება და ჩართულიყო უკრაინის წინააღმდეგ ომში, სიტყვით მიმართა ბელორუს ჯარისკაცებს ვეტერანმა ბელორუსმა საბჭოთა მაღალჩინოსანმა სამხედრომ და მისი გამოსვლა იყო ისეთი შთამბეჭდავი, ისე გონივრულად დაწერილი და ისე წარმოდგენილი, რომ მაშინ გამიჩნდა კითხვა, რომ ამ ადამიანებს, ანუ ამასაც ასწავლიან, როდესაც უმაღლეს სამხედრო განათლებას იღებს და მაინტერესებს რა ხდება თქვენთან. კი ბატონო, ზოგადად როგორც საბაკალავრო ისე სამაგისტრო საფეხურის პროგრამებზე, პროგრამებში არის ინტეგრირებული ამოცანით მართვის ფილოსოფია, რაც გულისხმობს, რომ ასე ვთქვათ, დამოუკიდებლად შეუძლია იუნკერს გადაწყვეტილების მიღება, ინიციატივების წარმოდგენა, ასე ვთქვათ, და ეს კიდევ უფრო უსვამს ხაზს მისი ლიდერული უნარების ჩამოყალიბებას. მაშინ, როდესაც იუნკერი ჩვენთან მობრძანდება როგორც სამოქალაქო პირი, შემდგომ მთელი 4 წლის განმავლობაში მას უწევს გარდაიქმნას სამხედრო პირად და 4 წლის განმავლობაში ცხადია ხდება ამ უნარების ჩამოყალიბება.
Kibetano, utsko enebtan dakavshirebitats visitro, magas ganzakutrebuli midgoma gavs, esets rom movastro. Kibetano, sabak alora sapekhurze, me same kursis bolos absolutorat qvela students valdebuleba aqs biordoneze chabaros inglisuri ena, rats stanagoris ekvivalentia, samkhedro mertulebit es klassifitsirebas vaketebt. Da es zalyan mishnolovania ganzakutrebit saertchorso gatsvlit programebis tvalsazrisit. Uzrunen qopis khelmzvaneli, samsakhuris khelmzvaneli saobrobda chventan.